ძვირფასებო, მოგესალმებით. ძალიან კარგი პოსტი მინდა შემოგთავაზოთ და გახსნილად მინდა გამოვაცხადოთ ჩემი პატარა ბუსუსადან. სხვათა შორის პოსტი კატებს არ ეკუთვნის, ეს არის აბსოლუტურად სხვა თემაზე და მე მინდა ამ თემასთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვა გითხრათ. მე ვერ ჩთები სახეზე მიღებული პროცედურების გამო, მაგრამ ეს ახლა ვის აინტერესებს. რა დავაყენოთ ტელეფონის ეკრანზე, რომ სურვილები ახდეს? არსებობს ბევრი მეთოდი, რასაც ჩალიჩობენ, მაგრამ ჩემთვის აპრობირებული უკვე ამდენი წელია არის ეს. და ახლა ზუსტად დავიწყებ საუბარს. თუ სხვათა შორის მინდა ისე გავაკეთო, რომ ყველა კარტი ისეთ პოზიციებში მოვაქციო, რომ თქვენ შეძლოთ შემდეგ სკრინშოტის გაკეთება და რატომ დაგჭირდებათ ეს, მოგვიანებით მოგახსენეთ. მაშ ესე, ვისაც უნდა, ჩემო ძვირფასო ადამიანებო, ფინანსური დინების აღმავლობა, გაუმჯობესება ფულის გზის, ვისაც უნდა ცხოვრებაში ახალი შანსი, შესაძლებლობები, კონტაქტები, კონტრაქტები, წარმატებები, ძალიან დიდი შანსის მომცემი, დიდებული ფინანსური სტაბილურების, ასე ვთქვათ, ამსახველი არის ტუზი პენტაკლებისა, რომელსაც ეხლა ხედავთ ჩემო ძვირფასო ადამიანებო. უკვე გითხარით, ვისთვის არის ეს გამოსადეგი. რაც შეეხება შემდეგ კარტს, ესეც დააფიქსირეთ და გეტყვით მერე რისთვის იქნება საჭირო. ეს კიდე არის თასების ტუზი, ეს მათთვის, ვისაც უნდა ახალი სიყვარული, ვნება, ემოციები, ქორწინებაში გადასული, მუცელში პეპლები, ხალხო. და რაღაც ისეთი სიმშვიდე თანდათან ბედნიერი ახალი ემოციებით სავსე შინაგანი სამყაროს აფრთიანება, რაღაც ახალი შეგრძნება, ალბათ უკვე მიხვდით რაშდაც არის საქმე. კი ბატონო, და არის შემდეგი, ეს არის იმპერატორი ქალი, რომელსაც ესე მე ვფიქრობ, რომ მშვენივრად გაუკეთება სკრინშოტი, მე მაქსიმალურად გავაკეთებ ისე, რომ თქვენ არაფერმა შეგიშალოთ ხელი, ვისაც უნდა ჩემო გოგონებო გათხოვება, ოფიციალურ ქორწინებაში ყოფნა, დაფეხმძიმება, ოჯახური სიმყუდროვე, დიასახლისის სტატუსი, ბედნიერება, სიმშვიდე, სილამაზე, აი მათთვის არის ზუსტად ეს კარტი. და ბოლოს ჩემი რეკომენდაცია ცხრიან პენტაკლებს. ეს არის მათთვის, ნუ აქ მართალია შრომობს ადამიანი და თავისი ხელით მოაქვს მოსავალი, მაგრამ ძირითადად ასე მიიჩნევა კლასიკაში, რომ ცხრიანი პენტაკლები არის კეთილდღეობის, ფინანსური კეთილდღეობის კარტი, მაგრამ ეს არის სხვებისგან შექმნილი თქვენი ფინანსური საცავი, ასე ვთქვათ. მოკლედ ჩათვალეთ ეს.